აუ, ძალიან მეტკინება. მოიცა რა, ორი წუთი მაცადი რა, აი მე ძალიან მგონია რომ მეტკინება. ცოტა მოითმინე, გეტკინება, მაგრამ საკაიფოდ დაჯდება, გეუბნები. აუ, რა დროს სელფი? წამტკივა. ორი წამი რა, შენ სელფი გადაიღე და მერე ბარემ ეს საკაიფოდ გამოვა რა. მობრძანდი. გაუმარჯოს ჩემო. გაუმარჯოს ჩემი ძმა, დაბრძანდი აი ეგ და. ტატუ სალონი, ხო? ხო სწორად მოვედი. კი, ტატუ სალონია, დაბრძანდი. შენა და მომისმინე აბა ერთი წუთი რა. ოლა. ხო, ხედავ საქმეს ვაკეთებ. არა, ერთი წუთი რა, რაღაც საქმე. ხო, გისმენ. ერთი 15-20 წუთის წინ. ხო. ქერა გოგო იყო შემოსული აქ? აქ მილიონი ქერა გოგო იყო შემოსული ეხლა, მე რა ვიცი. მერე ქერა გოგო რა, საგაიფო ფეხებით, საგაიფო მკერდით და სექსუალური გამოხედით. ხო, მერე? ხო, გამახსენდა, იყო. იყო? ხო, იყო, იყო. მერე რა პონჩი შეხედი არასწორად ბიჭო. ერთი წუთი, ძმა, ერთი წუთი მოიცადე. რა პონჩი შეხედე ბიჭო არასწორად? ვაფშე არ შემიხედია, ძმაო, ისე გავუკეთე ტატუ. ხო. დაწყნარდი, დაბრძანდი რა მანდ რა. მომისმინე, ჩემ შეყვარებულს უნდა გოგოა რა. ტატუს გაკეთება. გავუკეთებ? გავუკეთებ ძმაო, შემოვიდეს და გავუკეთებ. რა უნდა შემოვიდეს ჩემი ძმა, ჩემ. აბა თუ არ შემოვიდა როგორ გავუკეთო ის? მოიცა ჩემი ძმა რა ერთი წუთი რა, მკერდზე უნდა გაკეთება რა. მკერდზე უნდა გავაკეთებ ძმაო, ვაფშე თვალებს ავიხვევ ისე გავუკეთებ. ხო, არ და ამეს გლადები და ისინი არ გვინდა რა. არ არის ძმაო. თვითონ მანქანაში მელოდება. თვითონ მანქანაში მელოდება. ეს მკერდი წამოვიღე რა. და აი ამ მკერდზე დაახატე. ოღონდ არ შეხედე ბიჭო. არ უყურებ ძმაო, დაწყნარდი. რამდენ ხანში მორჩება? ერთ საათში. ერთ საათში რა ამბავი? კაი ნახევარ საათში. ნახევარი რა ამბავია? კაი ხუთ წუთში მოდი გაკეთებული იქნება. ხუთ წუთში? ხო. აა ჯიგარი რა. მაგარია. ველოდები. ე შენ ბიჭო რატო უშვებ ეგეთ ხალხს ვაფშე თუ რა ნერვები უნდა მომიშალო ათო თო გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ერთი ის მეორე სად არის ეს დაუძახე რა. მოდი რა შემო რა ბიჭო შენ. დაუძახე. მოდი შენთან არიან. ჩვენ როგორც შევთანხმდით მე ისე ვაკეთებ თუ რამე არ მოგწონს ჩვეულებრივად შეგიძლია. ბიჭო, გამიდავ რა? ამაზე ვაფშე. ბეში დამახატე თქო გითხარი, მაგის დედა ვატირე. ეს რა არის? რა დამახატე ეს? რა არის ეს რა არის ეს? რა გინდა ძმაო, კალი რჩებოდა ღია ოჯახში და ჩარეცეზე გაგაგებია კალები და მოგაგებია პარტია და კიდე მე მეჩხუბები იმან რა. რა შენი ბიჭო? პარტია მოგაგებია ძმაო და დავიფრინე რა თქვა უკვე იქას. აუ რა გინდა რა რა გინდა რა ჩხუბი და რა არის ბიჭო ეს ბეში დამახატე თქო ბიჭო კალები აგაგებია ხო და მოგაგებია პარტია ხო და. რა არ მოგწონს ძმაო? არ მომწონს ძმაო ეს რა არის აბა რა არის ეს? არ ჩემი ძმა ხა. სხვა რამე არჩიე რა ბიჭო არჩევი. მასალი ჩემი ძმა მე ხა ფულის დამულებელი უკან არა ვარ ძმაო და თუ გინდა კი რაღაცეები მაქვს. ხო მანახე აბა. ახლა დავამთავრე მუშაობა ჩემი ძმა. ხო აბა აბა. აგი რა. აბა გადაუღე თუ რა. კუბრა გინდა ბრატ? კუბრა. კობრა კუსტან. კუბრა მაგარ მოდაში ახლა. არა ძმაო, არა, არა, რა კუბრა. არ გინდა? მე ვესწები მაქვს, კიდე თუ გინდა შემოგდამატებ ძმა. ხო, მიდი აბა, აბა. გველეშღაბი? ხო? გველეშღაბი. აგე რა, გველეშღაბი და თან შღაბი, ეს იქნება შეყვარებული. და თუ გინდა ჩავსვი მერე სურათი შენ გინდა? გველეშღაბი იქნება რა. არა, ძმაო, რა გველეშღაბი. არ მოგწონს? არა, ძმაო. აუ ბიჭო, მაღალი პრეტენზიული ხარ. ბიჭო, ბეში დამახატე თქო გითხარი და რა ვიცი. ბიჭო, ყარები არ გაღებია, ე ბიძია. გავიგე ხო, მე ვიგე, ბატონის მოვუგე. კვერცხალი? დაკვერცხია თამფრინველი მერცხალი გაზაფხული კვერცხალი. ბიჭო. კვერცხს ახლა რაფერ ბევრი ხარ. ბიჭო, მოისმინე შენ. შენ ახლა ჰოროსკოპით. მე მორიელი ვარ ბიჭო, მაგრამ აი რა შუაში. გაფიცე ძმაბა. ხო. მაღაზია მაქვს რა. აი შეხედე? 13 13 მაღაზია არა მაქვს. ასე რომ იყოს ფაშნიანგი. პაშევანგი და ნიანგი, ახლა, ჰე. არა ძმაო, არ მინდა, არაფერი არ მინდა, თუ კეთო თქვენ ვაფშე ვიყოფილხართ. მე ის არის შე მაგარი რა შე მაგარი პრეტენზია ხარ, ჩემი მომისმენ რა. მოედი 5 წერტილის დასახატად, დამახატე მთელი. არები არ აგიღე, მე რა ლაპარაკებ, მომისმენ, კაი, მომისმენ, რა, მომისმენ. კაი, მომისმენ. აქეთ იქნება ძაღლი, ხო. აქეთ იქნება კუბო. ხო. და ასე რო იზამ, ხო? ხო. ძაღლი მიაქვს და კუბოში. ან სული იქნება, აქეთ ან კუბო და სული მიაქვს და კუბოში. ასე არ გინდა? გამოდი ერთი ერთი გამოდი. კარგად იყავით რა თქვენ აფერისტები ყოფილხარ, მართლა იყოფილხარ თქვენ. აქ ვაფშე აღარ მოვალ არასდროს რა. ბიჭო, აგიდათ რატომ მოდიხარ? რას ლაპარაკებ? ბიჭო, რა შაში ბეში შე ხო არ უბერავ ბიჭო რა, ვაფშე. თუ სწავლობ ამ ტატუს კეთებას წესერად გააკეთე რა, თუ არა დავაი დააცვი აქეთ. არ მინდა რა შენი ხელების. მიდი რა შენ ქუთაისში ბიჭო, ახლა ბლატაობ, ე. ბიჭო, ოპა! ე. ბიჭო, სასწრაფოში დარეკე, კაცი იცით ჩემოვიდა. სასწრაფოში დარეკე, ბიჭო. აქ დაჯექი რა, ეხლა გაგართხეს. რა გინდა, რა სასწრაფოში რეკავ, ნორმალური თუ ხარ ჯერ? ეს რა არის, ძმაო, გული არაფერი, ძმაო, რა არის, კაცო? რა არის ესა თო? რა არის და ის არის, პირსინგია და ესეთივე მინდა აქეთ მხარეს და მაგიტომ მოვედი, ძმაო, რა გინდა? გამისკდა. არა, ძმაო, მე მეგონა მეთქი უცებ. ეს არის პირსინგი და ზუსტად ესეთივე მინდა აქეთ მხარეს, რომ იყოს სიმეტრიულად რა. ეხა ეს გამომართვი, ყველაფერი მოტანილი მაქვს რა, დიდი არაფერი. გამომართვი, გავიქცევი მე რა. ხო, მერე და მძუძგე. გესროლო? მძუძგე, ხო რა. მიდი აბა, მოიცა. ფული გადაიხადე ძმაო. ფული გადახდილი მაქვს. ხო, იმიტომ რომ თუ რამე მოგივა მერე სად გდიო მე თუ. კაი, დავაი მიდი აბა. მძუძგე აბა. ვისროლო? მიდი, მიდი. კაია, კაი. მადლობა. მაგარი დარეხვილი სასტავი დადის აქ. იცი რა დარეხვილი სასტავი დადის? შენც რო ეხლა მითხრა რომ დარეხ. აუ ვაფშე სასაული მოვიდა. გამარჯობა, მოგესალმებით მამულიშვილო. პრივეტ. ცოტა ხანი დამელოდე რა იქ რა. იქით ყავა დალიე დამელოდე. ცოტა ხან დამრჩა რა. მობრძანდი დაბრძანდი. არა, მადლობა აი იყოს ყავა დალიე დამელოდე რა. დაბრძანდით რა. ავენტინური ტრიადის პლებეური სრულღმერთის ტატუმ წამეშალა აქეთ ყავზე მეხადა რა და შეგიძლია რომ გააფერადო ესე რა. მოიცა გუნდი იქ. ავენტინური ტრიადის პლებეური სრულღმერთები რა. ერთი წუთი. ბიჭო! შენ ძველი ბერძნული იცი? ბიჭო, მაქსიმუმ ქუთაისული და რუსული. აუ არა, არა, შენი ჭირი მე. ბერძნული არ ვიცი, რაღაცებს ამბობ ბერძნულად ეტყობა. კარგით, მაშინ ერთ რაღაცას დეიდა ჩემს დავურეკავ თუ გინდა იქ არის. ერთ რაღაცას თუ შეძლებთ, რა ვიცი, მინდა რომ მთელ სხეულზე საქართველო დამახატოთ რა ნიკოპსიიდან დარუბანდამდე რა. მთლიანად ვაფშე სხეულზე? მთლიანად სხეულზე, აი ფეხის წვერიდან რო იყოს ნიკოპსია და აი დარუბანდამდე რო იყოს გადაჭიმული. ანუ აი ესე რო იყოს გადაჭიმული. ეხა მართალია ტერიტორიები წაგვართვეს, მაგრამ მე მინდა რომ გადაჭიმული იყოს რა, ესე რო იყოს. შესაძლებელია. მტკივნეული მთელ სხეულზე მტკივნეული იქნება, გაუძლებთ მერე? სამშობლოსთვის ყველაფერს გავუძლებ, მაგრამ მოდი ქართული სუფრა დამახატე. ქართული სუფრა დაგახატო, კაი, რა დაგახატო, კიშკები რამე? ორი მწვადი. ორი მწვადი, всё? ორი მწვადი, ხინკალი. მოიცა ჩავიძერ მაშინ თო. კაი, მითხარი. ორი მწვადი, ხინკალი. ხინკალი. ჭადი და ყველი. ოღონდ ჭადი, ყველის ასორტი დამახატე. ყველის ასორტი. კიტრი და პამიდორი. კიტრი პამიდორი. ხო და რამე ჩაშუშული ან შქმერული გამოუშვი, ოღონდ ჯერ ცივები გამახატე. ჯერ ცივები დამახატე. ხო. და მერე უკვე ცხელები დამახატე რა. მერე უკვე ცხელები და მისმინი შენ. ღვინოს ჩვენი დაგახატო თუ თქვენსას დაიხატო? არა, ღვინო მე მაქვს ოჯახის ღვინო მაქვს დახატული და ესე ჩემსაც დავიხატავ, დიახ. რა მაინტერესებს, დარბაზში იქ დაიხატავთ? არა, კუპეში დავიხატავ მე ჩემი. გადი, ბიჭო! მოდი რა, კუპეში გაისაქენი რა. დააჯინე ადამიანი. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ აი ეხლა ექსპრომტად მომაფიქრდა ერთი ლექსი და ჩემმა სვირინგმა მითხრა, ნუ მეძებ. შენი ხერხემლის ბოლოში მნახე დააკვირდი და შენით მიხუდები ღარის თავზეა ზედ კუდუსუნზე. ნახე, გაჩვენო? რა უნდა მაჩვენო, არ მინდა ძმა, რა უნდა მაჩვენო? არ გაინტერესებს რა მახატია კუდუსუნზე? რა გახატია? ამერიკა და ევროპა. გეხატობ ძმაო? მაგათი ადგილი შვილობაში მოიხმარ. აი დაბრძანდით კუპეში იქა რა და აქეთ არის ხო? ჩემი ცხენი საით არის? მაგარი სასტავი დადის. ბიჭო, ცოტა ხანი შესვენება გავაკეთოთ რა. ავ, კლიენტი მობრძანდით. გამარჯობა, როგორ გიკითხოთ? კარგად, მადლობ. დაბრძანდით აქ. ან იდექით, რა ვიცი რა, ორივე სპონჯი საკაიფოდ ხარ. სოსკას ტატუ მინდა. ვისითა თუ გინდათ? იოსებ ბესარიონევიჩის. სტალინის არა. ა, სტალინისთვის ტატუ გინდა? ხო, ოღონდ მინდა აი ჩიბუხით. სტალინის ტატუ გინდა ჩიბუხით? ხო და რა დამიჯდება რა, ძალიან მაინტერესებს. სტალინის ტატუ ძალიან ძვირი, 100 ლარი მაინც დაჯდება რა, 80-100 ლარი დაჯდება. 180? კი. დაბრძანდით რა. არა, იცი რა, მაშინ იცი როგორ გავაკეთოთ? დაბრძანდით რა. არა, არა, იყოს თქვენ დაბრძანდით. აი 20 ლარი მაშინ თქვენ, ხო და ჩიბუხის გარეშე გავიკეთოთ რა. კაი, დაბრძანდით მაშინ რა. იდეაში მინდოდა მთლიანი სახლ-მუზეუმი დაახატვა მე. სტალინის? სტალინის, იმიტომ რომ ვიფიქრე რაღაც ტურისტებს მოვიზიდავთ თქო რა. მაგ პონტში, მაგრამ ნუ აი თანხაში ვერ ვეტევი და 20 ლარად გამიკეთეთ. გავაკეთებ რა. ან რა შეიძლება კიდე რომ გავაკეთოთ, აი რომ დამეხმაროთ. რავი, თუ გინდა იცი როგორ გავაკეთოთ, აქეთ სოსოს დაგაწერ. ხო. იქით და აქეთ. აი მოიცა იცი როგორ გავაკეთოთ, აი მარცხენა მკერდზე რო დამაწეროთ სოსო სტალინის პონტში და აი მარჯვენა მკერდზე რო სოს. სოს რა პონტში? მაცადე რა ბიჭო ველაპარაკ. რას ვერ ხვდები? სუკი ოტნილი სოვა ბოდუ. აი რა არის აქ გაუგებარი? всё, всё, გასაგებია. კაი, მაშინ ესე გავაკეთებ, აქეთ სოსო, იქით სოს და всё. და აი აქ რაღაცნაირად ზურგზე რო დავიხატოთ თუ არის კიდე რამე ადგილი за სტალინუ за родину. კაი, всё, ვაკეთებთ, კაი, ცოტა ხანი გადი რა. და შეიკვრება რაღაცნაირად კომპოზიცია. всё, ვაკეთებთ, კაი, დაბრძანდით. მე დავახატავ სტალინს. ბიჭო, შენ რატო დაახატავ, ძმაო, შენ მიდი და დაახატი აგერ იმას, ჯოხით რო არის. მე დავახატავ სტალინს გეუბნები, ბიჭო, სამი მაბუა დამიხვიტა და დავახატავ ახლა. მე ოთხი დამიხვიტა სტალინმა და მე ვახატავ. ე ბიჭო, მიმიშვი ერთხელ რა იქნება. ბიჭო, მაცადე რა, გადი რა შენ იქ. შენ მაინც მიმიშვი ერთხელ. ბიჭო, გეუბნები ჩემთან მოვიდა გოგო. ბიჭო, მე დავახატავ, მე ვქვა, გეუბნები და არ მინდა ლაპარაკი და აქეთ შენ დამახატე, აქეთ შენ დამახატე და ზა სტალინუ შენ დამაწერე, за როდინუ შენ დამაწერე. აი ორივე მანუ? ორი, რომელს უფრო კაი ხელი გაქვს? ორი ხელი, მე ვაფშე კაი ხელი მაგარი ხელი მაქვს. კაი, კაი, ორივე დაგახატავთ რა. კაი, მარცხენა მხარე არის შენი. აი, აქეთ შენ, აქეთ შენ. კაი, კაი. დავდგენ, დავწვე რა გავაკეთე იჯექი, იჯექი, იჯექი. იჯექი. ოღონდ 20 ლარი. რავი, მე მგონი აბა ნახეთ, კარგია? არა, მართლა მაგარია. აუ რა კაი ხელი ქონიათ, ძალიან მაგარი. მაგრამ მე მგონი რაღაცა პატარა აკლია, რა ვიცი, მიხადე. რამე აკლია კიდე შენ? მეტი არ არის. ა? აუ, ვაფშე დახადა. დახადა, აი მეტი არაფერი არ უნდა მაგას. ძალიან დიდი მადლობა. როცა გნებავთ მობრძანდით, დიდი მადლობა. კარგად. აბა მაგრად.